ვარგე გაგუჯაბიძე 8 წლის. სწავლობ ბათუმის პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. უკვე წელიწად ნახევარია ვთამაშობ პორტოს ბათუმში. მახსოვს პირველი დღე პორტოში, როცა მივედი. არავის არ ვიცნობდი, ცოტას ნერვიულობდი, მაგრამ ყველაფერი გამომივიდა. ჯერ ვივარჯიშეთ, გავხურდით და შემდეგ დავიწყეთ ფეხბურთის თამაში. მე ვთამაშობ ცენტრალური მცველის პოზიციაზე. ადრე ვთამაშობდი შეტევაში და ნახევარ დაცვაში, ეხლა ვთამაშობ დაცვაში. პოზიცია იმიტომ შევიცვალა, რომ ერთ დღეს მასწავლებელმა მითხრა დადექი დაცვაშიო და ძალიან მომეწონა. აქ უფრო მომეწონა და უფრო კარგად ვითამაშე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის სერხიო რამოსი და ჩემი საყვარელი გუნდი არის ბარსა. ჩვენ პორტოში გვაქვს ფორმები. მე მაქვს მესის ფორმა, ვინისიუსის, სერხიო რამოსის, მანჩესტერ სიტის და ბევრი. მე მინდა მქონდეს ნარინჯისფერი ფორმა. უკან უნდა ეწეროს გუჯაბიძე და 4 ნომერი. საქართველოს ნაკრებშიც სიამოვნებით ვითამაშებ 4 ნომრით. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა დავიცვა კარი და დავიწყო სტრაფი შეტევები. კარგად კი ვთამაშო, მაგრამ ისეთი მომენტებიც ყოფილა, რომ ჩემს გამო გოლი გავიდა. მაგალითად, ჩემი ალზე მინდოდა პასის მიცემა, ჩამიჭრეს და გამიტანეს. დაცვაში კი ვთამაშო, მაგრამ გოლების გატანაც მიყვარს. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 132 გოლი. ვიყავი შეტევაში, პასი მომცეს, მოვატყუე, დავარტყი, მეკარე გადახტა, მაგრამ ვერ დაიჭირა. გუშინ პირველად მივიღე შეჯიბრებაში მონაწილეობა. 2014-იანები ვეჯიბრებოდით 2013-იანებს. კარგად ვითამაშე და ეს თამაში მოვიგე 19. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასე წარმოვიდგენია. ჯერ თამაშს დავიწყებ დინამო ბათუმში, შემდეგ გადავალ ბარსელონაში, შემდეგ რეალში, იუვენტუსში და შემდეგ ისო ბარსაში. ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 19 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ მინდა გახდე მეზღვაური. ფრობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. სპაიდერმენობა იმიტომ გადავიფიქრე, რომ სინამდვილეში არ არსებობდა. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია გიორგი ქათამაძე. ყველაზე ცელქია გაბრიელ ნიკოლაძე. ყველაზე ჭკვიანია სოფია მაჭუტაძე. ყველაზე მშვიდია ელენე ებრალიძე. მე ვარ ყველაზე პოზიტიური და მეგობრული. ხოპრობა არის ერთად თამაში, მზრუნველობა, ერთად გულშემატკივრობა. მე ახლა მყავს 10 მეგობარი და მინდა მყავდეს 30 მეგობარი. ადამიანს მაქსიმუმ შეიძლება ყავდეს 51 მეგობარი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თამილა შარაბიძე, რადგან კარგად ხსნის გაკვეთილებს და უყვარს ბავშვები. ახლა მინდა ვიყო 3 წლის, რადგან ვიარო ბაღში. ბაღში ყველაზე უფრო მომწონდა საჭმელები. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. ნიზლავზე შემიძლია შევჭამო 11 ხინკალი. აქამდე ჩემი რეკორდია 10 სალე ხინკალის ჭამა. სახლში ვცხოვრობ მე, ბებია, ბაბუ, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს 4 ძმა. ჩემი ძმა არის 3 წლის და ქვია იო. ის არის ცელქი, მტირალა და ჭკვიანი ბიჭი. ჩემი აზრით იო რო გაიზრდება გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის მშრომელი, ზრუნველი და ჩემსავით სიმპათიური. მე კი ვარ სიმპათიური, მაგრამ შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ ჩემი შესაძფერისი გოგო ჯერ არ შემხედრია. საერთოდ გოგო უნდა იყოს ლამაზი, ჭკვიანი და უნდა იპრანჯებოდეს. ასეთი გოგო თუ შემხვდება, აუცილებლად შევიყვარე. ცოლს რომ მოვიყან, მიქნები 27 წლის. თვილებს დავარქმევ ვახოს და სოფიას. ჩემს ცოლს დავარქმევ ელენეს. ჩემი დედიკო არის პოზიტიური, ლამაზი და ჭკვიანი. მიყვარს მუთმინების ყურება და ჩემი საყვარელი მუთმინია პომიდა ჯერი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გახდებოდი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ეგვიპტეში. ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. 28 წლის რო გახვდები, ვიყიდი ლურჯ ფერალს. წინა მონაწილემ დავინტოვა შეკითხვა, რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს. მე მინდა მქონდეს ფეხბურთში ძლიერი დარტყმის სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას: ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე მაგალითად კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად.
ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და კარგი საჩუქრები. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.